მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როგორ ხედავს წრიული ტარო თქვენს მომავალს, თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას, როგორ უნდა მოიქცეთ, რანაირად უნდა მოიქცეთ სიტუაციებში, როგორ უნდა გაართვათ თავი იმისათვის, რომ გაიმარჯვოთ, იმისათვის, რომ მშვიდობიანად გამოხვიდეთ ამა თუ იმ სიტუაციიდან და ასე და ასე შემდეგ, ასე გვეხმარება ტარო ჩვენ. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა და აქვე შეგახსენებთ, რომ გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. შემომივიდა ვიღაცისგან ესეთი კომენტარი, რომ მაშინ რაღაცო შლითო ტაროსო, თუ არ უნდა ასრულდეს ჩვენზეო. ჩემო კარგებო, პერსონალურად არსებობს გაშლა, პერსონალურად, როცა ერთ პერსონა, პერსონალური რას ნიშნავს პერსონალური? პერსონალური ნიშნავს ერთი პერსონა, ხო? პერსონა, ერთი ადამიანი. პერსონალური ტაროს გაშლის დროს ინდივიდუალურად ერთ ადამიანს ვესაუბრები. Ხოლო 15000 ადამიანი როცა მიყურებს და ამ ვიდეომ შეიძლება მოიაროს 15000 ადამიანი, ანუ რამდენ ადამიანსაც აქვს გამოწერილი ჩვენი არხი, ხო? რანაირად შეიძლება რომ ყველაზე რეზონირდეს ეს? ეს ხო აბსურდია. Და რომც გითხრათ რომ რეზონირდება, მეთქი თქვენ კი უნდა დაიჯეროთ. თუმცა ზოგიერთი ადამიანი და ეს არ ყოფილა იშვიათობა, მწერენ რომ მართლაც ახდა ესა თუ ის ინფორმაცია, რომელიც წავიკითხე აი ესე საჯაროდ ტაროს გაშლის დროს, რაც ძალიან მიხარია, რა თქმა უნდა. ტარო გვეხმარება ჩვენ ასეთნაირად, რომ გვაფრთხილებს, არ ნახობს როგორ მოვიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. მოკლედ, განვიხილავ, ისე კი თქვენ პირად საკითხებს, კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს, ჯანმრთელობას და თქვენს მოძრაობას ამ სოციუმში, საზოგადოებაში, როგორ ხედავს თქვენს ირგვლივ მყოფ ადამიანებს თქვენთან მიმართებაში, როგორ უნდა მოიქცეთ. აი ასე. პირადი ურთიერთობა დაიწყეთ. პირადი ურთიერთობას როგორ ხედავთ? მიმდინარეობს საჯარო გაშლა. პირადი ურთიერთობას როგორ ხედავთ თქვენ? თქვენსას რა მოდის თქვენკენ? რისთვის უნდა იყოთ მზად? რა ხდება? სამყაროდან გამოწევა, თქვენი პარტნიორი როგორ დგას თქვენს მიმართ? აი ესე. როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ აქ ჩანხავთ, ერთი წამი ცხვებსაც ამოვიღებ. აჰა. თქვენ აქ ჩანხავთ მარტო. ნახეთ, ფინანსურად კმაყოფილი ხართ, მაგრამ მარტო ხართ. პარტნიორზე გეფიქრებათ. პარტნიორზე გეფიქრებათ, აი ნახეთ ფიქრი ჩანს. სამყაროდან გამოწევა, აი ეს ფიქრიანობა, რაღაცა ფიქრიანობა და მოლოდინის რეჟიმი, რომ აი ეხლა იქნება, აი ეხლა იქნება, აი ეხლა გადმოდგავს ნაბიჯს. თქვენ გაქვთ ორი ვარიანტი ეხლა, პირად საკითხებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ. ორი ვარიანტი, ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ, შედგათ ნაბიჯი ამ სიტუაციაში, თუ არ შეხვიდეთ საერთოდ ამ სიტუაციაში, თუ საერთოდ არ შემოუშვათ კონკრეტული პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. მოკლედ, რაღაც აი ესე ორჯოფობთ, როგორ რანაირად, როგორ მოიქცეთ. იქცეთ ნაბიჯი, გადადგათ, გადმოადგმევინოთ ნაბიჯი თუ არა. მოკლედ ამ ფიქრებში ხართ. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. მომავლიდან მოდის ძალიან კარგი ამბავი, ნახეთ, მინდა გითხრათ, აი ესე. აი ესეთი გადახრილი კარტი ჩანს. თქვენ მხარეს არ ვიცი როგორ ჩანს, ჩემ მხარეს ჩანს, რომ მარჯვნიდან მოდის. მარჯვნიდან, ანუ ნახეთ, მარჯვნიდან ეს უნდა გასწორდეს. ა, ხო, სწორად არის, კი ბატონო, სწორი პოზიცია ჩანს. სწორი პოზიცია ჩანს. ეს არის, რომ თქვენკენ მოდის ბედნიერება და შეიძლება უკვე იმყოფებით კიდევაც აი ამ ბედნიერებაში. პიროვნება, რომელიც არის უკვე თქვენს გვერდით, ნახოთ. პიროვნება, რომელიც არის უკვე თქვენს გვერდით. ვინ არის ეს? წყალქვეშა დინებებში ამოვიდა ეს პიროვნება. ეს პიროვნება არის იმპერატორი. მე მაგალითად მომწონს ეს. აი ეს პიროვნება, იმიტომ რომ ეს არის სამართლიანი, შემდგარი პიროვნება, გესმით, სერიოზული პიროვნება, არ იტყუება. მოკლედ, უყვარ ხარ, გეტყვის მიყვარ ხარ, არ უყვარ ხარ, გეტყვის არ მიყვარ ხარ. მივდივარ შენგან, მართლა წავა, წადი ჩემგან, მართლა გაგიშვებთ. და ასე რომ ეს ადამიანი არ იტყუება და არც ეთამაშოთ, ეს თამაშს არ იტანს, ვერ იტანს. იუმორს მოკლებულია ეს ადამიანი, სხვათაშორის, აი ეს არის ნაკლი, იუმორი არ ესმის. როგორც უნდა, აი ესე უნდა იყოს. იტყვის ასე, უნდა იყოს ასე. იტყვის ისე, უნდა იყოს ისე. იმპერატორია ბოლოს, რა თავისი სიტყვის გატანა უყარს. აი ესეთი პიროვნება დგას თქვენს გვერდით. შეგიძლიათ აიტანეთ,
ar შეგიძლიათ ნუაიტან და გადით მისი ცხოვრებიდან. Აი ამაზე ფიქრობ ზუსტად. Ავიტანო თუ არ ავიტანო, აი ეს ფიქრები გაწუხეთ. Aba vnachot erti rom ait anota romoit binot rogori urtiertoba aketqobat. Rom ait anota romoit binot rogori urtiertoba geknebat chemokat. Minda gitkhrat rom tavidan marto amokhvedit. Am pirovnebis gverdit qopnit, qopnit sakutar tavs agats marto gusnobt, itit marto gusnobt. She gverdit gas am urtiertobashi khart, magra maits marto gusnobt tavs. Ai arvici, arhat gahsneli ampirone bastan, tu rahteba. Arhat gahsneli ampirone bastan. Tkmehat subta sulis adamiani, minda githat. Es adamiani, abam nahot, tkeni partneri rogorčans, tkeni smimart. Tkeni partneri, tkeni partneri smartamos onhart. Alba tavise burat uharhart idevat, magra minda githat rom es araris, ragaca hangzli viurtiertoba archans. Imitorom. Tkveni partneri aris daglili pirovneba, daglili, tskhovrebit daglili pirovneba. Da, itit ra ari, tu iknebit, iknebit, tu arada qol shemtkhovashi ai ar daiqebs ra imaze tavis atkiebas rom rogorme davabruno. Imdenat bevri problemebi aqs isedats. Ai es pirovneba, romelits ai ese gamoiqureba, is aris პიროვნება, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება მოწესრიგებული არ აქვს, არის საკმაოდ დამძიმებული ხასიათით და მას ხელშეწყობა სჭირდება ამ ხასიათების მხრივ. Სულ მოფერება, სულ დაყვავება, სულ სიყვარულობა და ასე შემდეგ. Თუ მოაკლებთ ამ ყველაფერს, ის უბრალოდ ისევ განმარტოვდება. Აი ესეთი მიდრეკილება აქვს მას მარტო ყოფნისკენ. Ხო, ისე ბუნებით არის ძალიან ისეთი ასეთ სუბტასულის რა, აი არიტყუება, სიმართლის მოყვარეა. Მაგრამ რაც მოსდის, თავისი ხასიათებით მოსდის. Არის ძალიან პრინციპული და შეიძლება დაუნდობელიც რაღაცა მომენტებში. Ეს ყველაფერი ამ პიროვნებას ბუმერანგის პრინციპით დაბრუნებია ცხოვრებაში და ალბათ ამის მერეც თუ არის სწავლა ჯგუა. Ალბათ ისწავლეთ ჯგუას, რომ შურიზიებას შურიზიებით არ უნდა უპასუხო, ბოროტებას ბოროტებით არ უნდა უპასუხო და ბოლოსა ბოლოს იმპერატორობა არ უნდა გამოიყენოს ადამიანმა, ეს ძალაუფლება ცუდად არ უნდა გამოიყენოს, ხო? აი ეს ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ბუმერანგის პრინციპით გვიბრუნდება ყველაფერი, ყველა სიტყვა, ყველა ნათქვამი სიტყვა, ყველა ნამოქმედარი. Მოკლედ, პიროვნება საკმაოდ მძიმე ხასიათების, მაგრამ ოქრო ბუნების ადამიანი. Შეგიძლიათ აიტანეთ, თუ ნუ თუ შეგიძლიათ აიტანეთ, ბედნიერი იქნებით, თუ გაუძლებთ ამ პიროვნებას, ნუ გეყოლებათ კარგი მფარველი, თუ გაგიჭირდებათ, დაგიცავთ. Ძალიან დაგიცავთ. Აი მაგალითად, თუ სამსახურის დაკარგვის საშიშროება გექნებათ, ხო, ეს პიროვნება შეგინარჩუნებთ ამ სამსახურს, იმდენად საზოგადოება ყავს ირგვლივ, იმდენად გამოსული პიროვნება, იმდენად გავლენიანი პიროვნება, ხელმძღვანელი პიროვნება, ხელმძღვანელი. Ну, რაღაც აი ესეთი კომპეტენტური პიროვნება, აი ესეთი. Შემდეგი საკითხი, შემდეგი საკითხი. Ნახოთ, აბა, რა მოგელით თქვენ კარიერაში, ბიზნესში და ფინანსებში, ნახოთ. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Რა უნდა გაითვალისწინოთ, რა უნდა იცოდეთ. Კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, რა უნდა იცოდეთ, ნახოთ. Კარიერა, ფინანსები და ბიზნესი, სხვადასხვა აი აქ ჩანს თითქოს ბიზნესში და ფინანსებში ცოტა ისეთი რყევები გაქვთ და ცოტა ნერვიულობაც გაქვთ. ნერვიულობა მოდის, ფიქრები მოდის და უფრო სიმძიმე კიდევ გადალახული გაქვთ, გადალახეთ თქვენ უფრო მეტი სიმძიმე. Და რაც შეეხება წინააღმდეგობას, აი ამ სიტუაციის მხრიდან, ესეც უფრო შესუსტებულია. თითქოს პრობლემა უკვე წარსულში გადადის. ვნახოთ მომავალი. Მომავალი თქვენ კარიერა, ფინანსებთან და ბიზნესთან დაკავშირებით. Თქვენ აი ამ ყველაფერში დაგეხმარათ თქვენი მეგობარი, არ ვიცი, შეიძლება ის იგივე პარტნიორი თუ სხვა, ყოველ შემთხვევაში დაგეხმარათ და ეს უკვე წარსულში გადადის. ეს სულ ახალი ამბავია.
ai nahet gverdit dagit gata espirovne bata gada gwanat samshvidobom khares shelba etkva zurgi gagi magrat am pirovneba tkven uko samshvidobos khart ekhla araperi ar gichirt rat shekheba zalyan kargi ragats amovida ekhla da unda unda gachvenot da gagakharot momavlidan modis 10 anis monetebi ai asia ra tskhovreba aris kibe tu ragatsa mokhteba gansatseli ar unda moiklat tavi da ar unda gadaqvet am gansatsels imitoro tskhovreba ari kibe khan chavdivart khan avdivart khan sheileba nul skhvevit aghmovchdet magra mainz amovdivart imitoro tskhovreba asetia asia ai nakhet 10 anis monetebi chans ak aris didi tsarmateba didi simshvide finansuri simshvide karieruli tsarmateba uzravi koneba chans memkvidreoba chans shemokargebo daojakhebis ambavits aris esets arari gamoritsxuli ukhutsesi adamiani chans tirkos vigatsa chaereva ei ojakhis mama ukhutsesi pironeba imito vambob sheleba memkvidreobit ragatsa gadmovides tkuenze tko ai esiti situațiebit sheitsvleba ai is ehlandeli tu ragatsa ai esiti tsarsulis ai esiti tsudi dazabuli momentebi rats tken kariera finansebshi da biznesshi kondat ai amarkanit ukve natelia qvelaperi ai esi sheitsvleba shemdeg jamteloba nakhvt ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. ჯანმრთელობა ის არის ძალიან სენსიტიური თემა ყველასთვის, ყველას გვინდა სიცოცხლე, ყველას გვინდა ჯანმრთელობა. Და დაი ყველა ყოფილიყავით ჯანმრთელად, კარგად რომ არ დაგჭირვებოდეს ექიმი, წამალი და ასე შემდეგ, შეგვეძლო საკუთარი თავის ხელში აყვანა, საკუთარი ჯანმრთელობის მართვა და არ დაგჭირვებოდეს ექიმი და წამალი. Ai ese, ღმერთმა დაგვიფაროს და თუ დაუშვათ ეხლა მიმდინარეობს რაღაცა სამკურნალობის რაღაცა კურსი თქვენთვის, ღმერთმა ქნას რომ შვიდობიანად ჩამთავრებულიყოს აი ეს და თქვენი გამოჯანმრთელება დამდგარიყოს. აბა ვნახოთ ეხლა, იმიტომ რომ დღევანდელ დროში ექიმების ხელში ცოტა არ იყოს, უნდა ილოცოთ რომ შვიდობიანად გადარჩეთ. თუმცა არიან მართლა მაგარი სპეციალისტები რომელიც მართლა აი როგორიც მაგალითად ქირურგია, ზოგჯერ აუცილებელია ქირურგია. მოკლედ, ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის თემა, ნახოთ. ჯანმრთელობის თემა როგორ ჩანს თქვენი? თქვენი ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობა, ნუ ასეთნაირად ჩანს. თქვენი სევდა ჩანს, თქვენი სევდა რაღაცასთან დაკავშირებით. შეიძლება ეს იყოს კენჭი, შეიძლება ეს იყოს ნაღვლის ბურთი, შეიძლება ეს იყოს თირკმელები, რაც არის დაკავშირებული რაღაცა წარმონაქმნებთან, აი რაღაცა ესეთი თქვენი სევდა და ნერვიულობა ჩანს ამასთან დაკავშირებით. აბა შევხედოთ ახლა გაგრძელება. თქვენი ნერვიულობა გადადის წარსულში, აი მინდა გაჩვენოთ ნახეთ. თქვენი ნერვიულობა ესე, ერთი წამით აი ესე. ესე იყო გადახრილი აი წარსულისკენ. წარსულისკენ, იმიტომ რომ ეს წრიული ტარო არის ძალიან კარგი სხვათა შორის. აი ესეთი. აი ეს არის ეხლანდელი მდგომარეობა. ეს რომ ყოფილიყო, ვიტყოდი რომ თქვენ ეხლა დარდოთ. მაგრამ აი ესე არ გადახრილი, გესმით? ამიტომ ამის მიხედვით ვიტყვი რომ თქვენ უკვე იმედია მდგომარეობაში ხართ, ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება, ნერვიულობა არ ღირს. ნერვიულობა აფუჭებს ყველაფერს შემოკარგებო და ტრიუმფალური სვლაც აქ ჩანს თქვენი გამარჯვება, აი ამ ავანყოფობაზე თუ რაც არის, შეიძლება ნუ ცოტა ქირურგიული ჩარევა იყოს საჭირო, შეიძლება ალტერნატიული მედიცინა, მოკლედ, ნუ რაღაცა საშუალებით თქვენ გამოდიხართ სამშვიდობოს და მინდა გითხრათ, რომ თქვენთან ერთად თქვენი ოჯახის წევრები ზეიმობენ, თქვენთან ერთად თქვენი ახლობლები ზეიმობენ, მხიარულობენ თქვენს გადარჩენას, თქვენს კარგად ყოფნას, თქვენს ჯანმრთელობას. აი ასეთი იყო და კიდევ ერთი შეკითხვა დაგვრჩა, ეს არის საზოგადოებაში თქვენი ყოფნა. როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი ადამიანები? რამდენად კეთილად? იმიტომ რომ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხშირად ვახსენებთ მაგია, ჯადო, მაგია, ჯადო. ადამიანის შურზე და ადამიანის აგრესიაზე დიდი ჯადო არ არსებობს არაფერი. ადამიანები ერთმანეთს იმხელა ბოროტებას უკეთებენ თავიანთი ფიქრებით, უგზავნიან ერთმანეთს და ამ ფიქრებით კიდევ გააჩნია რა ინტენსივობის იქნება ეს, რა ამპლიტუდის იქნება აი ეს გაგზავნილი ენერგია,
ეს ბოროტ ენერგია იმდენად მოქმედებს ადრესატზე. ხო გესმით? Amitot ce ro vaxenebt ro magia jado es qvelaperi adamianidan modis chemokargebo. Magiats adamianis fikrebidan modis. Vizualizatsia rato mokmedebs. Rato mushaobs vizualizats imto ro tsarmosakhvit. Tsarmosakhvit chveni fikrebit. Vizedats fikrobt ikit midis chveni energia. Razedats fikrobt imis irgliv trialebs chveni energia. Khomaris eseti gamotkma mitkhari raze fikrobt da getqve vin khar sheno. Kho ari kar gagigiat. Ამიტომ ჩემოკარგებო აკონტროლეთ თქვენი ფიქრები და ძალიან ფრთხილად იყავით რომ აი ზედმეტი სიახლოვე არ გამოიჩინოთ ადამიანებს. აი მაგათად წარმატების შემთხვევაში, როცა წარმატება გაქვთ, ხო, ძალიან ბევრი არ ილაპარაკოთ თქვენ სადაქალოში ან საძმაკაცოში. არ გაამხილოთ, არ გაანიავოთ ეს მადლი ღვთისა, რომელიც თქვენზე გადმოსულა. ეს თქვენი, ეს წარმატება თქვენი საკუთარია. Mati ki ara, ki mesmis tkuen gindat rom, ragatsnerd gauziarot sxvebs. Tkueni sikharuli, magram tkuen aritsit is rogor moismens. Mas ra gauchndeba, ra ishmagi sheuchndeba gulshi, kho? Rogor moismens am tkuens natkos ikrem sheshurdes. Ai zustat rom sheshurdeba, ai im tsamidan iqeba ukve, ai is negativure energiebis gamoschiveba tkuenken. Da შეიძლება ai aseti საუბრებით საერთოდ გააფუჭოთ კიდევაც თქვენი წარმატება. Ეს ძალიან საფრთხილო თემაა, შემოკარგებო. Გააფრთხილეთ ყველა, ვისთანაც მიგიწვდებათ, არ ვიცი, ვისაც გინდათ რომ უთხრათ, ვინც გინდათ რომ გადაარჩინოთ. Ეს არის ელემენტარული საიდუმლო სამყაროსი, რომ თქვენს წარმატებაზე, თქვენს ბედნიერებაზე უბრალოდ ნაკლები ილაპარაკეთ. Ну, გააბაზრებთ, ასე ვთქვათ რა. Თქვენს ბედნიერებას. Შეინახეთ თქვენი ბედნიერება, რადგანაც თითოეული ბედნიერება რაც მოდის ჩვენს თავს, ჩვენს ოჯახებში, ეს არის ღვთის მადლი. Ვუთხრათ მადლობა სამყაროს, მადლობა და ნახავთ თქვენ კიდევ აი ამ სიკეთეს, კიდევ სხვა სიკეთებიც მოყვება. Აი ეს შეგიძლიათ. Აბა ვნახოთ ახლა, ვნახოთ ახლა საზოგადოებაში თქვენი გამოსვლა და საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Აი აქ კიდევ კარგი რომ ეს არკანი ასე ამოტრიალებული ამოვიდა. Ასე რომ ყოფილიყო ეს არის ნამდვილი ენერგო ვამპირი რომელიც ეკაჩება თქვენგან ენერგიას. Და ასეთი, ასე ჩანს რომ ეს უკვე დასუსტებულია. Თითქოს რაღაცა სიტუაცია დამთავრებულა თქვენ ცხოვრებაში, უკვე მოხდა ეს ამბავი და დასუსტა. Აი ეს ესე. Თქვენი ემოციები ჩანს აქ. Ემოციები რასთან დაკავშირებით და აბა ვნახოთ. Თქვენი კმაყოფილება. Ესე იგი, ნახეთ, ვიღაცა კონკრეტული პიროვნება არის დასევდიანებული თქვენი თქვენზე ფიქრით. თქვენზე ფიქრით. Ეს საზოგადოებიდან მოდის, ესაც შეიძლება სოციუმიდან, მე მგონი. Თქვენი უყურადღებობით თქვენზე ფიქრით ეს ადამიანი არის სევდაში. Შეიძლება ვიღაცას უყურახართ. Მაგრამ თქვენ ნახეთ, თქვენ კმაყოფილი ჩანხართ. Თქვენ ხიბათი არაფერი არ გეხებათ. Დაცული ხართ თქვენ. Მატერიალური თვალსაზრისით განსაკუთრებით დაცული. Ასე ხედოთ. Აქ ამოვიდა კიდევ, ნახეთ, ესეთი რამე. ექვსიანის კვერთხები. Კი ბატონო, ექვსიანის კვერთხები, საზოგადოება, უფრო სწორად სოციუმი. Როგორ არის ისიც ძალიან ყურადღების ცენტრში ხართ თქვენ ხალხის ყურადღების ცენტრში. Თითქოს გითვალთვალებენ თქვენს პოსტებს, თქვენს გამოსვლას ქუჩაში, გიყურებენ, ნუ რაღაცით იტაცებთ თქვენ მათ თვალს. Მათ თვალს და ეს არ მომწონს. Ნახეთ, უგან ხალხია და თითქოს აკვირდებიან თქვენს გამოსვლას, თქვენს წარმატებას. Რაღაც ჩასაფრებული ხართ, რომ აი როცა კი რაღაცა სიკეთე მოდის თქვენკენ, აი მათ თვალები აქვთ გაფართოვებული. Ნახოთ აბა, აქ არიან შურიანი ადამიანები.
Ki batono, tkveni ragats situatsiashi gamarjvebats chans, ugorts mephe, ai ese ragatsne pedestalze amaghlebuli chanhart. Moget am pironebas datsvats aqs, tkven gaqt datsva. Datsva rogori psikhologeuri ezoteruli tsodna. Rogorc gitkharit samqaros unda utkhrat qelaprisvis madloba jamtolobisvis madloba tsarmatebisvis madloba finansebisvis madloba im khelpasistvisats romelsats aigebt qoveli khelpasis dros unda tkvat madloba gnerto madloba samqaros madloba chim parvel angelozes madloba qelaprisvis madloba im jamtelobisvis madloba im ketili adamianebisvis romlebis tkvens irgvliv trialeben Mădloba tkven chemo gargebo, vinc ekhla mismendit, vinc miqurebdit da aso vtkat gamizelit tavidan bolonde. Mădloba tkven. Visats gamozerili gaqt aros arxi, vinc ekhla izert, visats gadaqvetili ar gaqt gamoizerot tu ara, qelas mădloba. Didi mădloba tkven. Ra chexeba personalurat aros kartis garshis surveltatvis shegaxsenet chems telefonis nomers 599777343, vimeoreb 599 577 343. Damirege dami mesijet, WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, sadats knebat. Damireget da davtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro, tkvensavi shegitkhobze tkvenive chartulobit. Am informatsiit tkveni knebit gatsonasorebuli, damshvidebuli, dabzenebuli. Da, ravitsi, upro shansebi, rom gamarjvebuli gamokhvalt nebismeri situatsiidan. Minda gisurot jamrteloba, bedinireba, kargat qopna da ghtishetsevna konotet. Momoval shekhvedramde.